შეხვედრა საკანონმდებლო ორგანოსა და მესამე სექტორს შორის ეფექტური კომუნიკაციის დამყარების მიზნით. რა საკითხებზე უნდა გაამახვილოს ყურადღება მეოთხე მოწვევის უმაღლესმა საბჭომ? კანონმდებლებმა რეკომენდაციები რეგიონში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისგან მოისმინეს. შეხვედრას მაცნეს კორესპონდენტი ლანა ძაძამია ესწრებოდა და დეტალებს მისი სიუჟეტიდან გავიგებთ. Тут хар умалый сабжу, не знаю, ну, вися центральный донец, гатурда, рагас, договореобис, гавленис моменти, а рагас тхен ситуац, ецадет кондет паси. ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის ფუნქციონალური დატვირთვა დეპუტატების მიერ ცხდომების არასაპატიო მიზეზებით გაცდენებზე მკაცრი რეაგირება. კანონპროექტების ინიცირების კუთხით მუშაობის გააქტიურება. მესამე სექტორის წარმომადგენლებმა წინა მოწვევის უმაღლესი საბჭოს ხარვეზები ახალ შემადგენლობას შეახსენეს და მათი გათვალისწინება გამოსწორება მოსთხოვეს. ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვხვდებით ისეთ დეპუტატებს ხელფას, რომლებიც არც კი დადიოდნენ კომისიის და პლენარულ ცხდომებზე, რაც არის აბსოლუტურად კანონდარღვევა შეიძლება ითქვას და არ გვინდა ნამდვილად რომ ეს მანკიერი პრაქტიკა გაგრძელდეს. ადამიანის უფლებათა დაცვის კომისია, რომელიც პრაქტიკულად უფუნქციო იყო წინამოწვევის დროს და პოლიტიკის შეცვლის დონეზე არაფერი გაკეთებულა და შემოიფარგლებოდა მხოლოდ კორესპონდენციის გადაგზავნით სხვადასხვა უწყებაში, არის რესურსი რომ ეს კომისია გააქტიურდეს, უფრო მეტი კვლევა წარმოადგინოს საზოგადოების წინაშე. უმაღლესი საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების წევრთა შესარჩევ კომისიაში კვოტების გადახედვის და ურბანულ დაგეგმარებაზე რეგულაციების ამოქმედების საკითხი. საჯარო შეხვედრაზე ამ საკითხების გადაჭრაც მოითხოვეს. ფიქრობ, მიმართულებით საარჩევნო კანონმდებლობასთან დაკავშირებით, ასევე უსკოს დაკომპლექტების წესთან დაკავშირებით, უნდა შეიქმნას მუშა ჯგუფი, რომელსაც ხელეწიფება ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი მოსაზრებების გამოთქმა, ასევე წარდგენა და გარკვეული მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ იმისათვის, რომ საარჩევნო კანონმდებლობა აჭარის და ასევე უსკოს დაკომპლექტების წესი უნდა შეიცვალოს. ურბანულ დაგეგმარებაზე თუ უმალეს საბჭო რაიმეტებს რეგულაციას არ დაადგენს და არ იქნებს ჩენებლობაზე ო გათვლილი ან ორიენტირებული აქ ბათუმში არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები იქნება ფასეული, იმიტომ რომ თუ იმას თავზე დაახურებ ყველაფერს აღნიშნულობა კულტურულ მემკვიდრეობას და ზოგადად აღარც ქალაქი იქნება ქალაქისთვის შესაძლებელი ფორმით განვითარებული. აჭარის სამართლებრივი სტატუსის გადახედვა და რეგიონის საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების უფლებამოსილებების გაზრდა. ამ საკითხების მოგვარებას კი საზოგადოების ნაწილი საკონსტიტუციო კომისიის წევრებისგან ელოდება. ფიქრობ, რომ დადგა დრო და რომ ვიფიქროთ ქვეყნის ტერიტორიული მოწყობის პრობლემაზე და არ დაველოდოთ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, რომელიც არის მოცემული საქართველოს დღეს მოქმედ კონსტიტუციაში. სანამ ტერიტორიული სახელმწიფოებრივი მოწყობის საკითხი არ არის ზოგადად ქვეყნის გადაწყვეტილი, მე მგონია, რომ მხოლოდ ერთი კონკრეტული რეგიონის თუნდაც ავტონომიის კომპეტენციების თქვა რაღაც ესე რადიკალურ ცვლილებებზე გაგვიჭირდება საუბარი. თუმცა ეს საკითხი ბუნებრივია დადგება საკონსტიტუციო კომისიის სტომაზე. აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის განმარტებით დღეს წამოჭრილი საკითხების ნაწილზე დეპუტატები მესამე სექტორთან ერთად იმუშავებენ. დავით გაბაიძის განმარტებით საკანონმდებლო ორგანოში საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი ინიციატივების გასააქტიურებლად სამუშაო ჯგუფები შეიქმნება. ფუნდამენტური ღირებულებითი ნაწილიდან გამომდინარე, მიზანშეწონილად მიმაჩნია, რომ ამ ეტაპისათვის ეს კომისია არსებობდეს. ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე, რა ფორმით გააგრძელებს კომისია მუშაობას, რამდენად შედეგიანი იქნება. ჩვენი სურვილი არის, რომ კომისია ძალიან პროდუქტიული იყოს. მე გიდასტურებთ, რომ თუ კი უმაღლესი საბჭო რამეს გააკეთებს ამ მოწვევაში, იქნება სწორედ უმაღლესი საბჭოს არჩევნების კანონში სამართლის ცვლილების განხორციელება. მონაცემები სულად არ გქონდა. ამიტომ ეხლა უკვე ვიცით დეკემბრის თვეში ვინ როდის როგორი იმუშავა, ვინ გააცნინა, ვინ არასაპატიო მიზეზით გააცნინა, ვინ საპატიო მიზეზით, აქედან გამომდინარე იანვრის თვეში მოხდება ამ ყველაფრის ანგარიშ სწორება. აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატებს მესამე სექტორისა და მედიის წარმომადგენლებს შორის შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ორგანიზებით გაიმართა.